Kiber operasyonu sayınformasyon psikologiyuri efektit. Rusetis politikur maelitam internetis da sayınformasyon velis zala jergidev oriyatas tertmetitlis saparlamento arçonebis şemdgom Facebook-ში dagegmil saprotesto gamusulebsa da arabuli gazapulis moulenebshi dainaha da gaadzliera sayınformasyon sirtsis kontrolisken mimartuli ghonisiebebi. Kremlis sainformatsio sferos ganihilaps rogorc strategiulat gadamtsqvet kritikulat mishelovan domeins romelic shesazloa gamoqenebuli iknas rogorc sakutar mosakhleobaze kontrolis gansakhortsiereblat ise mozinaabdege kveqnebze gavlenis mosapoveblat informatsiuli operatsiebis meshuobit ruseti tsdilobs daamushavos informatsiis aramkholot teknikuri mkhare aramet miaghtsios informatsiis shemetsnebiti mdgenelis kontrolsats. Am operatsiebis tsiritadi efekti miznobrivi auditoriis tsnobierebis formireba da ktsebis manipulirebaa da misi mizani informatsiuli upiratesobis mopovebaa. Informatsiuli upiratesobis mosapoveblat ert-ert mishelovan instrumentis tsarmoadgens sainformatsio psikhologiuri efektis mkhone kiberoperatsiebi. Amgvari kiberoperatsiebi moitsavs propagandistuli kontentis gavtselebas, aseve daintereseebis obiektis kselidan iseti informatsiis mopovebas რომელიც კონტროლირებადი გავრცელების გზით შესაძლოა გამოყენებული იქნას მოწინააღმდეგის დაშინების, შანტაჟის ან დისკრედიტაციისთვის. საინფორმაციო კონფრონტაციის ტექნიკურ საშუალებებს წარმოადგენს რუსული საინფორმაციო საიტები, სატელევიზიო და რადიო არხები, Russia Today, Sputnik News და ასე შემდეგ. ბოტები, ტროლები, ოპტიმიზირებული საძიებო სისტემები და მოსყიდული ჟურნალისტები დასავლურ მედიაში. Anazgaurebat komentatorta armia, trolebi, tsarmoadgenen shedarebit ghia, gartulebuli atributsiis instruments Kremlis politikis satsinaamdego informatsiis diskreditatsiisa da prorusuli ganzqobebis chamosaqalibeblat. Trolebs anazgaurebas ukhtian antirusuli statiebis kommentirebashi, rezhimis satsinaamdego videobis dislike aktsiashi, qalbi online profilebis martvasa da sotsialur mediashi antirusuli azris shevitsrovebashi. Aseve mat misias tsarmoadgens sotsialuri mediis tsalekva qalbi kontentit echvis shishis arastabilurobis ganztis shekna konkretuli troli khshirad martavs mraval ritskhovan online profilsa da blogs es tekhnologiya araertkhel ikna gamoqenebuli saertashorisu asparezze ukrainashi sakartveloshi dasavlet evropasa da amerikis sheertebul shtatebshi. Anazgaurebadi trolebis umsvilesi dajgupeba internet kulevis saagento The Internet Research Agency IRA იგივე Trolls from Olgino არის, რომელიც მოქმედებს კრემლის დავალებით და ძირითადად აქვეყნებს პროსამთავრობო, ხშირად ცრუ კონტენტს ანერთვება ონლაინ დისკუსიაში კრემლის სასარგებლოდ. Манипуляციის ერთ-ერთი საშუალება რუსეთისთვის არის კრემლის მიერ კონტროლირებადი მრავალრიცხოვანი ინტერნეტ ბოტები, რომლებიც სოციალურ მედიაში კონტენტის ავტომატურად გამავრცელებელ აპლიკაციას წარმოადგენს. Bots შეუძლია ჩაძიროს არასასურველი ინფორმაცია, შეუძლებელი გახადოს რეალური კონტენტის ნახვა, გაავრცელოს სპეციფიური მესიჯი ან შეასრულოს განსხვავებული სირთულის თუ შინაარსის სხვა ამოცანა. Კონტენტი, რომლის გავრცელებასაც ემსახურება ზემოაღნიშნული საშუალებები, წარმოადგენს ცრუ და ნამდვილი ინფორმაციის ნაზავს, რომელიც მიმართულია სამიზნე აუდიტორიის დაბნევის, დემორალიზაციისა და მასზე გავლენის მოპოვებისკენ. Სამიზნე აუდიტორიას წარმოადგენს საკუთარი მოსახლეობა, სხვა ქვეყნების მოსახლეობის გარკვეული ჯგუფები, ქვეყნის შიდა და სამიზნე ქვეყნების პოლიტიკური ელიტა. Უკანასკნელი პერიოდის რუსულ კიბეროპერაციებში მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ორმა ჰაკერულმა დაჯგუფებამ: APT-28 Fancy Bear და APT-29 Cozy Bear, რომლებიც რუსეთის ფედერაციის გენერალური შტაბის სამხედრო დაზვერვასთან ასოცირდებიან და სხვა რეზონანსულ კიბერშეტევებთან ერთად პასუხისგებელნი არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნების პროცესში დემოკრატიული პარტიის სერვერებიდან ინფორმაციის დაუფლებასა და ამერიკის არჩევნებში რუსეთის ხელისუფლების უმაღლეს დონეზე სანქცირებულ ჩარევაზე. APT-28 პასუხისმგებელია ასევე ევროპის ქვეყნების თავდაცვის სექტორის საინფორმაციო სისტემიდან ინფორმაციის მოპარვასა და საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურებისა და ჟურნალისტური წრეების წინააღმდეგ 2008-14 წლებში განხორციელებული კიბერჯაშუშობის კამპანიაზე. Რაც შეეხება APT-29-ს, ამ დაჯგუფების სახელი უკავშირდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის, თეთრი სახლის, პენტაგონის და სხვა სახელმწიფო უწყებების სისტემიდან არასაიდუმლო ინფორმაციის მოპარვას. Არსებული მონაცემებით APT-29-ს თითქმის ერთი წელი ჰქონდა წვდომა ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიული პარტიის კომუნიკაციის საშუალებებზე, ელექტრონულ ფოსტასა და ჩატზე.
Zemo aghnishnuli aktorebisa da mekanizmebis meshveobit Rusetis mier ganxortsielebulma kiberoperatsiebma shesazloa gamoitsios Kremlis sasargeblot tsnobierebis shetsla. Prorusuli elitebis formireba gazrieleba, rats sheizleba konventsiuri mokmedebebis tsinapiroba gaxdes.